ეთერ ზანგორიძე, მუსიკის პედაგოგი, ვასწავლი კლასიკურ მუსიკას. უკვე 40 წელია ეს ცენტრალურ მუსიკალურ სასწავლებელში და წელს მივიღე შემოთავაზება ფისოსგან, დირექტორისგან ამ სკოლის, რომ ის, რასაც მე იქ კლასიკური მუსიკის გარდა ვაკეთებ, ეს არის კლასიკური ჯაზის სწავლება, მივიღე შემოთავაზება, რომ აქაც დამეწყო ის რაღაც ექსპერიმენტისავით გამოდის, იმიტომ რომ ეს სრულიად ახალია ამ სკოლისთვის. უზარმაზარი ეს არის მასალა ამისი, თუმცა ძალიან ძნელია, რომ პატარა ბავშვმა ეს თავიდანვე შეიცვისოს და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აბსოლუტურად განსხვავდება კლასიკური მუსიკის ჰარმონიისგან. და ეს ორივე კლასიკური მუსიკაც და ეს კლასიკური ჯაზის ჰარმონიაც ერთმა შეთვისებული ბავშვს თუ კი არ იქვამს ბავშვის პური ამას, ეს მას აძლევს ძალიან დიდ საშუალებას იმპროვიზაციისა. იმპროვიზაცია მარტო მუსიკას არ ჭირდება, ყველაფერს ჭირდება იმპროვიზაცია. თუ კი ნიჭი აქვს ადამიანს ამისი, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ყველა საგანში და ყველა პროფესიაში ძალიან მნიშვნელოვანია იმპროვიზაცია, იმიტომ რომ ეს იმპროვიზაციის უნარი მუსიკაში სმენასთან არის დაკავშირებული და სხვა პროფესიაში დაკავშირებულია მის ტვინთან და მის აზროვნებასთან და ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა.